მოგესალმებით. დღეს მე ჩავატარე პრეზენტაცია SkyRed CBBN ინოვაციური ეკოლოგიური ტექნოლოგიის შესახებ. ეს ტრანსპორტი არის სატრანსპორტო და ინფრასტრუქტურული კომპლექსი მეორე დონეზე. არის შესანიშნავი გადაწყვეტა ტრანსპორტის, მისი ძირითადი ღირსებები, რაც ახასიათებს კომპანია იუნესკოს ტრეკ ტექნოლოგიის ტრანსპორტს, შემდეგია, მეგობრებო, მე ჯერ ჩამოვთვლი ამ ყველას და მე შევეცდები მოკლედ დავახასიათო თითოეული მათგანი. ნახოთ. ინოვაციურობა ამ ტრანსპორტ SkyRed-ის ინოვაციურ ეკოლოგიურ ტრანსპორტ, სატრანსპორტო ტექნოლოგიას ახასიათებს შემდეგი მაჩვენებლები. ინოვაციურობა, ეკოლოგიურობა, სისწრაფე, ეკონომიურობა, კომფორტულობა, ულამაზესი ვიზუალი, სიმარტივე, მეორე დონეზე მოძრაობა, ნაკლები ადგილი დედამიწაზე, საცობების გარეშე, მოძრაობა სათადარიგო მოტორით, მაქსიმალური უსაფრთხოება და გამტარ უნარიანობა, ავტომატური ჩაბმა და გადაყვანა სადგურში, ყველგან აშენების და ექსპლუატაციის შესაძლებლობა, ნაკლები ადგილი და ნაკლები დანახარჯები ასევე მშენებლობისას, გზების აშენება რეკორდულად მოკლე დროში, ასწლიანი გარანტია კაპიტალური რემონტის მხრივ, მემანქანის გარეშე გადაადგილება, მოძრაობის საჭირო ენერგიის თვითწარმოება და მუშაობის შესაძლებლობა სენსორებით. ახლა ჩვენ ზოგიერთი მათგანი, აი ეს მაჩვენებელი და მახასიათებელი, დავახასიათოთ ცოტა უფრო რამდენიმე სიტყვით. ცხადია უკვე, გასაგებია, რომ ეს ტრანსპორტი არის ინოვაციური. ანუ საერთოდ ასეთი ტრანსპორტი დედამიწაზე არსად არ არსებობს. ამ ტრანსპორტს ალტერნატივა არ აქვს. მისი მსგავსი ტრანსპორტიც კი არ შექმნილა ჯერ. ეს არის აბსოლუტურად ახალი, ანუ ინოვაციური. და ამასთანავე ის არის ეკოლოგიური. ეკოლოგიური რატომ, მეგობრებო? იმიტომ, რომ მას არ აქვს შიდა ძრავა, მას აქვს ჩამონტაჟებული სპეციალური ენერგიის წარმომქმნელი, ასე ვთქვათ, სისტემები, რომელიც დღის სინათლიდან, მზის სინათლიდან წარმოქმნის ელექტროენერგიას და აი ამ ელექტროენერგიის ხარჯზე გადაადგილდება. კომფორტულობა მიწერია, ნამდვილად რომ შეხედავთ აი ამ ტრანსპორტს, გარეგნულად, ვიზუალითაც კი მიხვდებით, რომ რამდენად კომფორტულია და აღარ ვაპარაკობ იმაზე, როდესაც შიგ ამ ტრანსპორტში ჩაჯდებით. მაგალითად, მე და ჩემს კოლეგებს ჰქონდა შესაძლებლობა სამჯერ, ორჯერ მაინც ჩავჯდარეყავით აი ამ ტრანსპორტში და მესამედ უკვე ვიზუალურადაც გვენახა ეს ტრანსპორტი გამოფენაზე. მე ვაპარაკობ იმას, რომ მას აქვს ულამაზესი ვიზუალი, მე გაჩვენებ სატრანსპორტო სახეობებს და ნამდვილად დამეთანხმებით, რომ კარგი ვიზუალი აქვს და ლამაზი ვიზუალი აქვს. მარტივი შესახედაობის არაღსნაირ რთულ შესახედაობას არ ტოვებს, არ აბნევს ადამიანს, თავისი სიმარტივით გამოირჩევა. ასევე განსაკუთრებული მახასიათებელი აქვს, რომ მეორე დონეზე მოძრაობს და ზუსტად ეს მეორე დონეზე მოძრაობა არის მისი ეგრეთ წოდებული კიდევ დამატებითი ინოვაციურობა, რადგან დღეს პირველ დონეზე იმდენი ტრანსპორტი მოძრაობს და ისეა გადაჭედილი მთელი გზები და მაგისტრალები და ქალაქის ქუჩები და ზოგადად დასახლებული პუნქტებიც კი, რომ ეს მეორე დონეზე აყვანა ტრანსპორტისა არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი და ყველაზე სანდო მაჩვენებელი მისი განსაკუთრებულობის. ნაკლები ადგილი დედამიწაზე ვამბობ, ნაკლები ადგილი დედამიწაზე იმიტომ, რომ როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს არის მეორე დონის ტრანსპორტი. დედამიწაზე მხოლოდ ხდება მისი ძალიან პატარა ნაწილი. აი, წარმოიდგინეთ, დგარების ჩამონტაჟება ხდებოდა მხოლოდ აი ამ დგარების ჩამონტაჟების ადგილზე, ეხება დედამიწას ეს ტრანსპორტი. დანარჩენი სატრანსპორტო გზა, ტრანსპორტების მოძრაობა, სადგურებიც კი გადაწყვეტილია მეორე დონეზე. ნუ, რა თქმა უნდა, სადგურები აშენებულია დედამიწაზე, მაგრამ გზავრების ჩაჯდომა და გადმოსხმა ხდება
მეორე დონეზე, ასევე შესაბამისად, საცობების გარეშე ვლაპარაკობ, იმიტომ რომ რაღა თქმა უნდა, ეს ტრანსპორტი მოძრაობს ერთი მიმართულებით, სამხრეთია და არანაირი საცობი მას არ ემუქრება. იმიტომ რომ იქ ასეთი გადაჭედილი გზები არ არის, ეს მოძრაობს ისეთი შუალედებით, რომ ტრანსპორტი ასრევს გავლას, ისე რომ არ ხდება მისი შეჩერება და საცობის წარმოქმნა. ამ ყოველ სახეობას აქვს სათადარიგო მოტორი. ჯერ ერთი მოტორის მწყობრიდან გამოსვლა ყოველთვის შეუძლებელია, ყოველთვის წარმოუდგენელია, მაგრამ აქ ეს შემთხვევაც კი გათვალისწინებულია, რომ როდესღაც რაღაც ძალიან არახდენილი რაღაც კი რომ მოხდეს, მეორე სათადარიგო მოტორი ჩაირთება და უპრობლემოდ გააგრძელებს მოძრაობას ტრანსპორტი. ისე რომ გზავრი ვერც იგრძნობს ამას. უბრალოდ წარმოუდგენელია აი ასეთი ტექნიკური გადასვლები გზავრთა ყურადღების ცენტრში მოხდეს. მაქსიმალური უსაფრთხოება და გამტარუნარიანობა აქვს. უსაფრთხოება ნიშნავს, რომ მისი სატრანსპორტო გზიდან, ანუ რელსიდან, ყოველ წარმოუდგენელია სახეობის ტრანსპორტის გადასვლა, იმიტომ რომ მას აქვს აქ ჩამონტაჟებული დამცავი სისტემები, რომლებიც ხელს უწყობს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ტრანსპორტი დარჩეს ავტო თვითონ აი ამ ტრასაზე, მის მაგისტრალზე, რაზეც მოძრაობს ტრანსპორტი, და ყოველ წარმოუდგენელია, რომ ის გზიდან გადავიდეს, შესაბამისად შემთხვევაც არ ხდება დაჯახების ან გადმოვარდნის. გამტარუნარიანობა იმიტომ, რომ ერთხელ ძალიან ბევრი მგზავრის გადაყვანა შეუძლია. არის სხვადასხვა სახეობები, რომლებიც არის მცირე რაოდენობის მგზავრებისთვის განსაზღვრული, მაგრამ არის ტრანსპორტები, რომელიც ერთხელ 200 მეტი კაცის გადაყვანას ახერხებს. ეს არის ისეთი საინტერესო სახეობა, რომ გზავრთა ნებისმიერ მოთხოვნილებას აკმაყოფილებს ნებისმიერი ტრანსპორტის სახეობა, ჩვენი ნებისმიერი ტრანსპორტის სახეობა. კიდევ გეტყვით, რომ ყოველგვარი ინციდენტი და ექსცესი აქ გამორიცხულია, მაგრამ თუ კი როდესღაც რაიმე მოხდა, ავტომატური ჩამახდება და გადაყვანა სადგურში, ანუ ახლომდებარეობის სადგურიდან ავტომატურად გამოდის სხვა მსგავსი ტრანსპორტი, ავტომატურად ჩაედმება და ეს მგზავრებით დატვირთული სახეობა ტრანსპორტის გადაყვანილი იქნება სადგურში და მგზავრები უსაფრთხოდ გააგრძელებენ გზას. ყველგან აშენების და ექსპლუატაციის შესაძლებლობას, ეს იმიტომ, რომ დედამიწის ნებისმიერ ადგილზე, ნებისმიერ რეგიონში, ნებისმიერ კლიმატურ ზონაში ხდება აი ამ ტრანსპორტის აშენება, ანუ შესაძლებელია ცხელი ქვეყნებიდან მთელი სხვადასხვა კლიმატურ ზონაში, მათ შორის მარადიულ ყინულოვანი დედამიწის პირობებშიც კი გზების გაყვანა ხდება. აღარაფერს ვამბობ, რომ ისეთ რთულ პირობებში, სადაც მთიანი რეგიონებია, აი განსაკუთრებულად მოთხოვნადი იქნება ეს ტრანსპორტი, იმიტომ რომ მას აქვს ამის შესაძლებლობა, რომ სხვადასხვა სიმაღლეზე, სხვადასხვა გზის სხვადასხვა სიმაღლეზე და სხვადასხვა ნიშნულზე მოხდეს ტრანსპორტის გადაადგილება, სადგურების აშენება და მგზავრების გადაყვანა. ნაკლები დანახარჯები აქვს მშენებლობისას, მეგობრებო. როდესაც შენდება აი ეს გზა, Skyway-ის ტრანსპორტის გზა, ეს არის სხვადასხვა სახის ტრანსპორტთან შედარებით. ნუ ჩამოვთვლი მაგალითად მაგნიტური ტრანსპორტი, ავტომანქანები, ასევე სარკინიგზო ტრანსპორტი, მეტრო და ასე შემდეგ. სხვადასხვა ტრანსპორტთან მიმართებაში მისი ეკონომიურობა არის თვალსაჩინო, იმიტომ რომ რამდენჯერმე იაფია მისი გზების აშენება. მაგალითად, მეტროს გზასთან შედარებით, მეტროს ტრანსპორტთან შედარებით 25 ჯერ იაფია ჩვენი ტრანსპორტის გზის
დანახარჯების რაოდენობა 1 კილომეტრზე, ასევე სატრანსპორტო ნებისმიერი სხვა ტრანსპორტის, თუნდაც გზების და ასფალტების მოასფალტებული და მობეტონებული გზებთან შედარებით მისი აშენება 12 ჯერია ფია. ანუ მაგნიტური ტრანსპორტთან შედარებით აღარ ვამბობ, ის კიდევ უფრო მეტად ძვირი ხდება თავისი შემადგენელი უამრავი საჭირო ელემენტების და საჭირო მეტალების გამო. ერთი სიტყვით, ჩვენი ტრანსპორტი ყველა ტრანსპორტთან შედარებით მისი გზების აშენება არის ბევრჯერ და რამდენჯერმე იაფი 1 კილომეტრის. რეკორდულად მოკლე დროში ხდება გზების აშენება, ეს იმიტომ, რომ ადგილზე მიდის მზა კონსტრუქციები, უკვე წინასწარ გამზადებული, წინასწარ უკვე ასაწყობად გამზადებული კონსტრუქციები მიდის გზის მშენებლობის და ეს გადაბმა ხდება მხოლოდ ადგილზე და ეს გადაბმაც მარტივი და ძალიან ნორმალურად დროში შესასრულებელი სამუშაოა. ჩვენს ტრანსპორტს აქვს 10 წლიანი გარანტია კაპიტალური რემონტის მხრივ. ანუ არის მომენტები, რომ 100 წლის განმავლობაში ერთხელ ხდება მისი შეკეთება. ეს წარმოგინეთ, რამხელა ეკონომიურობა სხვა ტრანსპორტის სხვა სახეობებთან შედარებით. მე კიდევ ჩემი ტრანსპორტი გადაადგილდება მემანქანის გარეშე. მას აქვს ინტელექტი, ადამიანური ინტელექტი. ძალიან კარგად არჩევს წინახობებს. წინახობების დროს, თუ კი რაიმე წინახობა ხდება წინ, გასასრულ მანძილზე ჩერდება სენსორების წყალობით და ყველაზე მთავარი და ყველაზე ეკონომიური რაც არის, მოძრაობის საჭირო ენერგიას თვითონ წარმოქმნის, როგორც გითხარით, და ამიტომაც არის ის ეკოლოგიური, იმიტომ რომ მას არ სჭირდება ის საწოვი, რითიც მოძრაობს დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტი. და ეს საწოვი არის წიაღისეული საწოვი, რითიც დღეს გადაადგილდება ნებისმიერი პირველი დონის ტრანსპორტი. ჩვენს ტრანსპორტს არ ჭირდება აი ასეთი საწოვი, ის თვითონ წარმოქმნის დღის ენერგიიდან, მზის სინათლიდან, მზის ენერგიიდან თავის სამყოფ ენერგიას და კიდევ უფრო მეტსაც. ის დღეღამეში წარმოქმნის იმდენ ენერგიას, რომ მხოლოდ 20% ხარჯავს თავისი მოძრაობის საჭიროებისათვის. და როგორც წელ ანუ გითხარით, რა თქმა უნდა, სენსორებით მუშაობს და აი ეს დახვეწილი სენსორები მას საშუალებას აძლევს ეფექტურად გადაადგილდეს, უსაფრთხოდ გადაადგილდეს და მაქსიმალური რაოდენობით გზაური გადაიყვანოს და მაქსიმალური რაოდენობის ტვირთი გადასერთოს. რა თქმა უნდა, აქ ჩამოცვლილი ღირსებები და მაჩვენებლები კიდევ შემიძლია გავაგრძელო, მაგრამ დღეს ამ მომენტში ამის დაკმაყოფილებას მე კიდევ ვიტყვი შესაძლებლობის ფარგლებში, რა სიკეთეს უნდა ელოდეთ ჩვენი ტრანსპორტიდან, რა შეუძლია მას რომ გააკეთოს და რითი შეიძლება დაეხმაროს ადამიანს დღევანდელი პირობების გაუმჯობესებისათვის. ამას ვიტყვი შემდეგ. საინტერესოა რა, როგორ ხდება ამ ჩვენი ტექნოლოგიის პრაქტიკული გადაწყვეტა, ხო? ეს ინჟინერული და პრაქტიკული გადაწყვეტა აი ასეთი სახეობისა. სულ 11 სახის ტრანსპორტია შექმნილი. აქედან 4 არის სატვირთო, დანარჩენი 7 არის სამგზავრო ადამიანებისთვის განკუთვნილი. და როგორც გითხარით, სხვადასხვა რაოდენობის მგზავრს ემსახურება სხვადასხვა სახეობა, ასევე ტვირთის გადამზიდი საშუალებებით სხვადასხვა რაოდენობის ტვირთს გადაზიდავს და ეს მეტად მოსახერხებელია, რადგან ყოველთვის არ არის ერთნაირი რაოდენობის ტვირთი და ყოველთვის არ არის საჭირო ერთნაირი რაოდენობის ადამიანების გადაყვანა, ხო? და მე თანხმობთ, რომ არის მომენტები, როდესაც უფრო დიდი რაოდენობა მგზავრობს ტრანსპორტით, არის შედარებით ისეთი სიტუაციები, რომელიც საოჯახო სიტუაციაში შედარებით ნაკლებმა 5-მა, 6-მა, 7-მა ადამიანმა უნდა იმგზავროს. ამის შესაძლებლობაც აქვს ჩვენ ტრანსპორტს ძალიან კარგად, ძალიან შესანიშნავად. არის ეს პრობლემა გადაწყვეტილი, თუმცა ეს პრობლემაც არ არის, ეს უფრო შესაძლებლობაა. მე თავიდანვე მინდოდა მეთქვა, რომ ჩემს შესახებ რამდენიმე სიტყვა. მე ქეთევანას ყიდაშვილი ვარ, Skyway-ის ექსპერტი, ტრენერი,
სპიკერი და რა თქმა უნდა ინვესტორი და მიხარია რომ ვარ მსხვილი ინვესტორი და მინდა გითხრა რომ 2018 წლიდან ვაკეთებ მე ვარ აი ამ სფეროში ვარ SkyWay-ის კომპანიის მხარდამჭერი მე თვითონ მაქვს გაკეთებული მრავალრიცხოვანი ინვესტიცია ამავე დროს ინვესტიციასთან გარდა, ინვესტიციის გარდა მოზიდული მყავს ადამიანები და მთლიანად ჩემ გუნდს, ჩემთან ერთად გაკეთებული გვაქვს 155,000 ამერიკული დოლარის ინვესტიცია. და ეს საკმაოდ დიდი ციფრია ჩვენი ქვეყნისთვის, უმეტესად აი ასეთ უკანასკნელ პერიოდში, როდესაც შედარებით გართულებულია ჩვენთან სამსახურები, რა თქმა უნდა, დასაქმება, ხელფასები დაგვიანებით გაიცემა, პენსიები დაბალია, ზოგადად სოციალური ფონი არის დაბალი საქართველოში, რა თქმა უნდა, დამეთანხმებით სხვა ევროპულ ქვეყნებთან შედარებით და მიუხედავად აი ამისა, ადამიანებმა ჩემი ნდობით, ჩემი ასე ვთქვათ, ჩემთან თანასწორობით და ჩემთან ხარდამხარ გააკეთეს აი ასეთი დიდი ინვესტიციები და მე ეს მიხარია, რადგან ეს არის ჩემი წვლილი, ჩემი გუნდის წვლილი. ასეთი მაღალხარისხოვანი, მაღალეფექტური ახალი ტრანსპორტის განვითარებაში და ეს არის ეს მე მახარებს, რა თქმა უნდა, და ცოტა მაამაყებს კიდეც. შემდეგ მე მინდა გითხრათ, რომ სერტიფიცირებული კოუჩი ვარ სამ სფეროში. კოუჩინგი ბიზნეს გარემოს მხარდასაჭერა, ბიზნეს კოუჩინგი და წარმატების კოუჩინგი. ევროპის კოუჩთა ფედერაციის სულიო გავატას წევრი გახლავართ სტატუსით. რა შეეხება ჩემს პროფესიას, მე ვარ მშენებელი ინჟინერი და ჟურნალისტი. ასევე ვარ საქართველოს ქალფერმერთა ასოციაციის გამგეობის წევრი. სასოფლო სამეურნეო საქმიანობას ქალი ფერმერი გახლავართ და ჩემს პრივატიზებულ ნაკვეთზე მომყავს მარცვლეული კულტურები და ამით მე გარკვეულ წილად შემაქვს ჩემი წვლილი საქართველოს ქართველი ხალხის პურით, პურიჩენი არსობისაო ვიტყვით ხოლმე, მომარაგების საქმეში, სასურსათო მომარაგების საქმეში და ესაც საინტერესო საქმეა ჩემთვის. მრავალმხრივი პროფილის და მრავალმხრივი განვითარების ვარ და არ ჩერდები ხოლმე მიღწეულზე და კიდევ უფრო მინდა რომ მეტი ვისწავლო, მეტი გავიგო, მეტი შევიცვლო, მე ადამიანს დავეხმარო. ერთი სიტყვით, არ ჩერდები ერთ ადგილზე და მოძრავად განვითარებაში ვარ. და აი ახლა უკვე დადგა ის პერიოდი, რომელიც უნდა მეუძღვნამე ის დრო ჩემი პრეზენტაციის, რომ მეუძღვნა თბილისის კონფერენციას, რომელიც ჩატარდა 25-26 თებერვალს. მიმდინარე წელში, მიმდინარე წელს უფრო სწორად უკვე მარტია. ერთი კვირის წინ, არც კი, აი ეს კონფერენცია ჩატარდა. აქ ძალიან საინტერესო კონფერენცია იყო. ჩვენს პირად კაბინეტებში, კომპანიის პირად კაბინეტებში, პირად პლატფორმაზე რამდენიმე ხნით, 2-3 კვირით ადრე იყო ეს დაანონსებული, რომ საქართველოში უკვე ჩატარებული იყო 25-26 თებერვალს ეს კონფერენცია. რა თქმა უნდა, ეს კონფერენცია მოამზადეს უშუალოდ საქართველოს რეგიონალური განვითარების SkyWay-ის კუთხით, კურატორმა ქალბატონმა სია კრესელიძემ და ერთ-ერთმა პირველმა პარტნიორმა SkyWay-ში საქართველოსში, ბატონმა დავით გაწინანძემ და დაანონსებული იყო, რომ აქ მონაწილეობა უნდა მიიღოთ SkyWay-ის მართავობითი საბჭოს წევრებს, ქალბატონ ირინა ბოლკოვას, ფრანტეშეკ სოლარს და ერთ-ერთი დეპარტამენტის ხელმძღვანელს, სხვათა შორის ეს დეპარტამენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი SkyWay-ში, ეს არის კერძო პროექტებთან, ანუ რომ ითქვია, ანუ კერძო ლოკალურ პროექტებთან, ადრესნია პროექტი, ხო? მას აი ამ დეპარტამენტის ხელმძღვანელთან, ვლადიმერ
Ladislav Volkov-tan. Ladislav Volkov-მა და ქალბატონმა ირინა Volkov-მა ჩამოსვა ვერ მოახერხეს გარკვეული მეზეზების გამო და იყო დაგეგმილი და ასე შესრულდა კიდეც ტელეხიდით ჩაგვერდნენ ისინი და ძალიან ხორვალე აპლოდისმენტები დაიმსახურა ჩვენგან, იმიტომ ძალიან საინტერესო საუბრები ჰქონდათ კონფერენციაზე. რაც ეხება ბატონ ფრანტიშეკ სოლერს, ის წინა დღეებში ჩამოგზავნდა ჩვენთან, წინასწარ შეხვდა ჩვენს ხელმძღვანელობას და ჩვენს პარტნიორებს და კონფერენციაზეც მიიღო მონაწილეობა და მთელი კონფერენცია მის გარშემო ტრიალებდა ერთი სიტყვით. იმდენად საინტერესო იყო მისი გამოსვლა, იმდენად მნიშვნელოვანი ფიგურაა ბატონ ფრანტიშეკ სოლარი, ერთ-ერთი ჩვენი დირექტორი. უაღრესად კარგი ადამიანი, საქართველოს პარტნიორების მეგობარი. აი ეს კონფერენცია გახსნა თავიდან ქალბატონმა მზია კერესელიძემ. რა თქმა უნდა, ისაუბრა ბატონმა დავით გათენაძემაც. აქ რომ ხედავთ ადამიანებს, არ გეგმინოთ, რომ ასე ცივი რაოდენობა იყო კონფერენციაზე. კონფერენციაზე ესწრებოდა 80-მდე, თითქმის 80-მდე ადამიანი და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ახლო პერიოდში იყო ძალიან ვირუსული და პანდემიური მდგომარეობა და აი ეს 80 კაცი სერიოზული მოვლენა იყო საქართველოში, რომ აი ამდენი ხალხი მოვიდა ერთ სივრცეში. ჯერ კიდევ აქვს ადამიანებს მაგისი შიში და რიდი, რომ არ წავიდნენ აი ასეთ ხალხრავალ ღონისძიებებზე, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ გადავნახეთ ეს მდგომარეობა, მოვედით ერთად, მიიღეთ მონაწილეობა. საინტერესო ჩაიარა კონფერენციამ. კონფერენციის მიმდინარეობის დროს ფრანტიშეკ სოლარმა გამოთქვა თავისი აზრები, ჩაგვიტარა პრეზენტაცია, ქვესაუბრა ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე. გვითხრა ბევრი რამ, რაც ჩვენს დონეზე, ჩვენს სივრცეში არის ხოლმე ცნობილი და ეს უფრო ზედა ეშელონებშია ცნობილი, თუნდაც მართლობის საბჭოში. მათგან მხურვალე მოკითხვაც გადმოგცა და ძალიან კარგად ისაუბრა ჩვენი კომპანიის განვითარებაზე, მის გზაზე, მისიაზე, რა მდგომარეობა დღეს, საიდან მივდივართ, რა გველოდება უახლოს პერიოდში, როგორ ჩატარდება და სად ჩატარდება თუნდაც ეკოფესტი ახლო მომავალში და ზოგადად მიმდინარე წლის სერიოზულ გეგმებზე და სერიოზულ საკითხებზე ისაუბრა და ძალიან საინტერესო იყო მისი საუბარი. ასევე ჩაგვერთო ჩვენ ტელეხიდით, როგორც წერან გითხარით, ქალბატონი ირინა ვოლკოვა და ბატონი ვლადისლავ ვოლკოვი. ძალიან მხურვალე საუბარი ჰქონდათ, როგორც ჩანს და როგორც ჩვენ ვიცოდით და აი ახაც გამოიხატა, რომ ამ ადამიანებს ძალიან უყვართ ქართული გუნდი, პატივისცემენ ქართულ გუნდს და აი ასეთი მისალმებით და აი ასეთი ჩართვით გამოხატეს მათ თავიანთი დამოკიდებულება ჩვენს მისამართით. ბატონმა ვლადისლავ ვოლკოვმა გვითხრა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, გვესაუბრა კერძო ლოკალური პროექტების შესახებ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა სკაიველის ცხოვრებაში და განვითარებაში. სწორედ ასეთ პროექტებზე იქმნება შემდეგ და ვითარდება ჩვენი კომპანია და სწორედ აი ასეთი კერძო პროექტებით უნდა გაიცნოს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანამ ჩვენი ტრანსპორტი და აი ამ საკითხებზე ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე გითხრა ბატონმა ვლადისლავმა. ძალიან მოგვეწონა მისი საუბარი, ტაშიდაც გამოვხატეთ ჩვენი მოწონება და ეს ყველაფერი იყო ძალიან საინტერესო. ეს ფოტოები და ეს სლაიდები ასახავს დარბას. კიდევ უფრო შორი პლანეტაც რომ იყოს გადაღებული, უფრო მეტი ადამიანი გამოჩნდებოდა, მაგრამ არაუშავს. სიტყვაზე მეინდეთ, რომ ბევრი ხალხი ვიყავით უფრო. ეს შესვენების დროს მეორე დღეს გადაღებული ფოტო 26-ში, როდესაც
შედარებით უფრო მცირე რაოდენობით შევხვდით ადამიანები და უკვე ვიმუშავეთ კერძო კონკრეტულ საკითხებზე. აი ამ დროს ბატონმა ფრანტიშეკმა ჩაატარა ძალიან მნიშვნელოვანი პრეზენტაცია, როგორ ავიმაღლოთ სტატუსი, როგორ გავხდეთ უფრო მოთხოვნადები, როგორ მოვიწვიოთ უფრო მეტი ხალხი, რაზე გამომახვილოთ ყურადღება, როგორ ვიმუშაოთ. ნუ ბატონ ფრანტიშეკს ეს ყოველთვის აქვს ხოლმე აი ასეთი საკითხები წინაპლანზე დაყენებული. ჩვენ რამდენჯერმე ვიყავით მის პრეზენტაციაც, არ ითქმის მის დუბლიკაციაზე, როგორ უნდა გავაკეთოთ დუბლიკაცია. ეს იყო სხვა ქვეყანაში, ვილნიუსში არ მომაკეთეთ დასწრებული აი ასეთ მთელი დღის განმავლობაში მუშაობას, მაგრამ აი აქ თითქმის ანალოგიურად ჩამოგვიყალიბა ის მნიშვნელოვანი საკითხები, რასაც უნდა გაამახვილოს თითოეულმა პარტნიორმა ყურადღება, რომ აიმაღლოს სტატუსი და კონდეს შემოსავლებიც ფინანსურადაც და საქართველოსაც ყავდეს უფრო მაღალხარისხოვანი გუნდი მეტი და მეტი ინვესტიციებით. მან გითხრა, რომ პატიჟებს თავის ქვეყანაში სლოვაკეთში რაღაც გარკვეული პირობები დაასახელა, რაც უნდა შევასრულოთ ქართულმა გუნდმა, და ის გვიმას პინცლებს შემდეგ თავის ქვეყანაში ჩვენგან ჩასულ სტუმრებს და ძალიან კარგი დროის გატარება შემოგთავაზა. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო ატმოსფერო იყო მთლიან პირველ დღესაც და მეორე დღესაც ჩვენ საკონფერენციო დარბაზში, და ეს საკონფერენციო დარბაზი იყო ძალიან კარგად შეხამებული ჩვენს მუშაობასთან. ჩვენ მუშაობდით ძალიან კარგი სასტუმროს რამადა ოტელ ალ თბილისის დარბაზში, სადაც ჩვენთვის ყველა პირობა იყო შექმნილი. და უნდა აღინიშნოს, რომ ადრე არ ქონდა ეს, ახლა წელს აი ამ კონფერენციაზე დაინერგა ეს, რომ ადამიანებმა, ვინც ვერ შეძლეს აქ მოსვლა, განსაკუთრებით იმათ, ვინც საზღვარგარეთ ცხოვრობენ და მუშაობენ, აი მათთვის გაკეთდა ტელეფონი ზუმის საშუალებით და ეს ადამიანები ჩაერთნენ ზუმით ჩვენთან ერთად და იგრძნეს თავი კონფერენციის მუშაობაში, ზუსტად კონფერენციის შუაგულში. და ეს ძალიან მომეწონა მე და ყველას ძალიან მოგვეწონა, თვით საზღვარგარეთ ცხოვრობ ადამიანებსაც ძალიან საინტერესო იყო მათთვის ეს ჩართვა. სიტყვითაც გამოვიდნენ საზღვარგარეთიდან ჩვენი პარტნიორები, მაგალითად ჩვენმა ახალგაზრდა ლიდერმა ხათუნა დათოშვილმა გვესაუბრა და თავისი აღთქმას ვერ მალავდა აი ამ კომპანიის მისამართით. და ეს იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა და საინტერესო ჩართვა, მით უმეტეს რომ აი აქ ამ დარბაზში, როდესაც ქალბატონი ხათუნა ლაპარაკობდა, ესწრებოდნენ მისი შვილებიც უკვე საქართველოში. წარმოგიდგენიათ, ძალიან გულთბილი, ძალიან კარგი შეხვედრა იყო ზოგადად ყველა ადამიანისთვის. ყველას თითქმის სახე გაღინებული ჰქონდა და გაცისკრავნებული, ყველა იყო კარგ ხასიათზე. და მე თვითონაც აი ახლა ზუსტად იმიტომ ლაპარაკობ აი ასეთი სახით და ესეთი ღიმილით, რომ მე თვითონაც ძალიან კმაყოფილი ვარ ამ კონფერენციის მუშაობის ორივე დღით. ბატონ ფრანტიშეკს სოლარს ჩამოტანილი ჰქონდა თავისი წიგნი დასათაურებით ჩემი ცხოვრება, ჩემი როგორ ვთქვა, მოგზაურობა ცხოვრებაში, და ესე ითარგმნება სლოვაკურ ენაზე ეს წიგნი. და ძალიან საინტერესო, ამართალია სლოვაკურ ენაზეა, მაგრამ მე მოვახერხე უკვე რამდენიმე გვერდის წაკითხვა და ძალიან კარგად ასახავს ბატონი ფრანტიშეკი თავის გზას, როგორ დაიწყო, როგორ აგრძელებს იგი სკაივეიში მუშაობას, რა გზა გაიარა და ზოგადად რა გზას გადის დღეს. ეს ისე საინტერესოდ აქვს აღწერილი, რომ გითხარით რამდენ ნინო გვერდი წავიდა, მაგრამ აუცილებლად გავაგრძელებ და აუცილებლად ბოლომდე ჩავალ. ეს იმიტომ, რომ ბატონმა ფრანტიშეკმა ნაიაქ წერს ტექსტს საჩუქრად, რომ აძლევს ადამიანებს
თავისი წიგნის საჩუქრად გადასცა ბატონს დავით და ქალბატონს დიას და ექსპერტებს მანანადე ისაძეს და მე აი ეს ზუსტად აი ეს წარწერა სადაც ის სახსოვრად მიცხნის მე ძალიან მადლობელი ვარ მისი ბატონი ფრანტიშეკი ძალიან უბრალო ადამიანია და ყველასთან ძალიან კარგ ურთიერთობას ამყარებს პირველივე შეხვედრისთანავე ამიტომ ძალიან ყველაფილები დავრჩით მთელი კოლექტივი მთელი ჩვენი გუნდი ვინც ვიყავით აქ შეხვედრაზე და ვინც ესწრებოდა ზუმით აი ამ კონფერენციას ყველანი ძალიან ყველაფილი დავრჩით მესეჯს უბრალოდ ბატონი ფრანტიშეკი შეფერდა რომ მაინც ის ბოლოს ისევ ჩამოვედა, კიდევ მოგეხმარება. ძალიან შეგვერდა ძალიან ბევრ საკითხებში მოხმარებას. იმ საკითხებში, რაც ჩვენი გუნდისთვის პრობლემა არის, თუნდაც დღეს პრობლემა არის. თანხების შეტანა პლატფორმაზე, ისეა გართულებული. თუმცა ეს Skyway-ის პრალი არ არის, ეს არის გადახდის სისტემები, უფრო საბანკო სისტემის. რაღაცნაირად შეფერხებებია და ბატონი ფრანტიშეკი დაგვიწერა ყველანაირ მხარდაჭერას, ყველა პრობლემის გადაწყვეტის დროს და მას ამისთვის დიდი მადლობა მოუხადეთ პრეზენტაციის დროს და შემდეგ არაფორმალურ შეხვედრისასაც, კონფერენციის დროს, მისი პრეზენტაციის და შემდეგ არაფორმალურ შეხვედრის დროს უფრასთან, მაგრამ აი ახლაც მე თქვენთან ერთად მინდა დიდი მადლობა გადავუხატო კიდევ მას და ძალიან მიხარია რომ აი ასეთი ადამიანი დაინტერესებულია ჩვენი გუნდით და საქართველოს გუნდს უდგას მხარში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მისი სტრუქტურა არა ვართ, ის ფინანსურად არ არის დამოკიდებული სიტყვაზე ჩვენიდან ამოსულ შემოსავლებზე და აი ზუსტად ეს კიდევ უფრო მეტად მეტყველებს მის კარგ ადამიანობაზე და მის კარგ დამოკიდებულებაზე, ზოგადად Skyway-ის კუთხით და შემდეგ კიდევ ქართული გუნდის მიმართებაში. მადლობა ბატონო ფრანტიშეკ, თუ ის მოისმენთ ამ ჩემს პრეზენტაციას, კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას. მადლობას უხდი ქალბატონ ზიას და ბატონ დავითს და ყველა თითოეული იმ ადამიანს, ვინც მიიღო ამ კონფერენციაში მუშაობა, ვინც მოვიდა, ვინც დაკოფასა, ვინც ჩაერთო, ვინც თუნდაც შემდეგ მეორე მესამე დღეს იკითხა ამ კონფერენციის მიმდინარეობის შესახებ, მაგალითად ჩემი პარტნიორები, რამდენიმე პარტნიორი იყო ალბათ მაღალი სიცხეები და მათ ვერ მოახერხეს მოსვლა და კონფერენციის პირველი დღის შემდეგაც და მეორე დღის შემდეგაც აქტიურ რეჟიმში მეკითხებიან რა მოხდა ქეთინო ამ კონფერენციაზე, რა სიახლეები იყო, როგორ, რანაირად, ძალიან აი დაინტერესებულები იყვნენ, რა თქმა უნდა, ავადმყოფობის გამო 19 გრადუსი ტემპერატურა გაქვს, ვერ მოხვალ პრეზენტაციაზე, ვერც კონფერენციაზე, ვერც სუფრაზე, თუნდაც იმიტომ, რომ აუფრთხილდები განამარტო საკუთარ თავს, სხვა ადამიანებსაც უფრთხილდები, დღევანდელ პირობებში ეს ჩვენ კარგად ვიცით და კარგად გამოვცადეთ, რას ნიშნავს მაღალი სიცხე და რას ნიშნავს ვირუსი. და აი ამიტომ ვამბობ, რომ ყველა ერთ მუშტად შეკრული ძალიან დაინტერესებული იყო ამ კონფერენციის მუშაობით და ეს არის ერთსულოვნება, მეგობრებო, აი ასეთ ერთსულოვნებას და მეგობრობაზე დგას, ზუსტად და შენდება ჩვენი ქართული Skyway-ის გუნდი. Skyway-ის ტრანსპორტი, მე რამდენჯერმე დავახასიათე, რომ არის ძალიან ელეგანტური, ძალიან კომფორტული და ვიზუალით ძალიან ლამაზი, თუნდაც აი ამ სლაიდიდანაც ჩანს, რომ ეს ასეა და შეხედეთ, როგორ არის შეხამებული. მის არქიტექტურას, ქალაქის არქიტექტურას, განაშენიანებას და არასდროს დისონანსი პირიქით შეიძლება განსაკუთრებული სილამაზე ქალაქის არქიტექტურაში და ეს მას კიდევ უფრო ძალიან დიდ მოთხოვნადობას ანიჭებს. ჩემი აზრით და ალბათ თქვენი აზრით ჩემს არ დაემთხვევა, რომ ნამდვილად ელეგანტურია ჩვენი ტრანსპორტი და მე გითხარით, რომ სხვადასხვა რეგიონებისთვის არის შესაძლებელი ჩვენი ტრანსპორტის გამოყენება და აშენება. აი თუნდაც ეს ერთ-ერთი მოდელი არის შექმნილი სპეციალურად ცხელი ქვეყნებისთვის. აი აქ ამ მოდელში მაქსიმალურად არის გამოყენებული კონდიცირების სისტემები და
ისეთი მაღალი ტემპერატურების დროს, როგორც მაგალითად არაბთა გაერთიანებულ ემირატებში, ზოგადად აფრიკაში, აზიაშია, აი ეს ტრანსპორტი კომფორტული იქნება ნებისმიერი მგზავრისთვის, ნებისმიერი მაღალი ტემპერატურის დროს, მეგობრებო. და მე მინდა ახლა ძალიან დიდხანს ვილაპარაკე ჩვენს კონფერენციაზე, ჩვენს ტრანსპორტზე, მის სახეობებზე, ჩამოთვალე მისი ღირსშესანიშნაობები, მაგრამ მაინც მინდა რაღაცნაირად მოკლედ მიმოვიხილო დღევანდელი პირველი ზონის ტრანსპორტი, ანუ ის ტრანსპორტი, რომელმაც შექმნა დიდი პრობლემები დღეს და რომლის ჩანაცვლებასაც ფიქრობს და ახერხებს ჩვენი ტრანსპორტი და ზოგადად ახლა მომავალში ჩვენ ნახავთ, რომ მის მნიშვნელოვან ნაწილს თუ სრულად არა ჩაანაცვლოს ჩვენი ტრანსპორტი მთელ სოფლიოში. მოდით ნახოთ, რა პრობლემები აქვს პირველი დონის ტრანსპორტს. ჯერ ერთი, პირველი დონის ტრანსპორტის უმრავლესობას ჩვენი ტრანსპორტისგან განსხვავებით, მეტეღან გითხარით, ჩვენ ტრანსპორტს არ აქვს მეთქი შიდაწვის ძრავა, აი პირველი დონის ტრანსპორტს კი აქვს, უმრავლესობას აქვს შიდაწვის ძრავა, მოიხმარს წიაღისეულს, საჭავს ბენზინს, გაზს, დიზელს და აი ამ ყველა ტრანსპორტს აქვს გამონაბოლქვი, ქვი, მავნე გაზები და მავნე ქიმიური ელემენტები. და რა არის ეს მავნე გაზები და მავნე ქიმიური ელემენტები? ისინი არიან შედარებით მძიმე ჰაერის სიმძიმესთან შედარებით, ამიტომ თავისი სიმძიმის გამო მუდმივად რჩებიან დედამიწის ზედაპირზე 1 მეტრის დაახლოებით მეტრ ნახევრის სიმაღლეზე და სწორედ ესაა უდიდესი პრობლემა, რადგან მუდმივად აი ამ მავნე გაზების და ქიმიური ელემენტების პირობებში 1 მეტრის მეტრ ნახევრის სიმაღლეზე, რომ ვთქვათ, უხდებათ ადამიანებს ცხოვრება დიდ ქალაქებში და მეგაპოლისებში, განსაკუთრებით ეს ძენია ბავშვებისთვის, რადგან ისინი ცხოვრობენ, თამაშობენ, გადაადგილდებიან და იმყოფებიან ზუსტად აი დაახლოებით 80 სანტიმეტრის 1 მეტრის მანძილზე, სადაც ზუსტად ყველაზე მეტად არის ჩაბინძურებული ჰაერი აი ასეთი მავნე ქიმიური ელემენტებით და გაზებით. ასეთივე გარემოში ცხოვრობენ დანარჩენი ცოცხალი ბუნებაც, მცენარეები, ფრინველები, ცხოველები, სხვადასხვა ეკოსისტემები სხვადასხვა რეგიონში. ვიცით, რომ ტრანსპორტი არ კლებულებს, მეგობრებო. ადრე თუ ოჯახში ერთ ადამიანს ყავდა მანქანა და ზოგ ოჯახს არ ყავდა საერთოდ მანქანა, დღეს უკვე ისეთი პერიოდია, რომ ძალიან ხშირად, ხშირ შემთხვევაში ოჯახში რამდენი წევრიც არის, იმდენი მანქანა ყავს. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს ტრანსპორტი დღითი დღე მატულობს და მატულობს, რა თქმა უნდა, უფრო და უფრო მატულობს გამონაბოლ ქვები, რა კი რაოდენობა იზრდება მანქანების, ბინძურდება ეკოლოგია, უფრო და უფრო ბინძურდება, მინდა ამას ხაზი გაუსვა, ეკოლოგია, გარემო, ატმოსფერო, ჰაერი, წყალი და ნიადაგი, ანუ ის კომპონენტები, რასთანაც დღეს ადამიანს უხდება შეხება. ატმოსფერო უნდა დაგვიცვას ჩვენ ზედმეტი სიცხისაგან, რომელიც მზისგან მოდის. ეკოლოგიურად სუფთა გარემო უნდა იყოს ჩვენი ცხოვრების ჯანმრთელი წესის წინაპირობა. ჰაერს ჩვენ სუნთქავთ, წყალს სვავთ ან ვიღებთ. ყოველ შემთხვევაში წყალი ხელს უწყობს მოსავლის მოყვანას და კვების პროდუქტების მოყვანას, ნიადაგის ამავეს ემსახურება. და ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს დაბინძურებული მთლიანად, ყველა კომპონენტი დაბინძურებული, როგორ გარემოში, როგორ სიტუაციაში, რანაირად იმოქმედებს, როგორ უარყოფითად იმოქმედებს ადამიანზე. წარმოიდგინეთ ხომ ეს ყველაფერი. დღეს პირველი დონის ტრანსპორტს დამერწმუნეთ და დამეთანხმებით, რომ აქვს ბევრი პრობლემა. მათგან შეგვიძლია გამოვყოთ აი ეს ძირითადი, რასაც ახლა მე გეტყვით. ეს არის გადაჭედილი გზები, მაგისტრალები, საცობები. ჩვენ ხშირად ვართ ხოლმე ამის მომსწრენი, დგავართ საცობში, გვერდით წინ უკან უამრავი მანქანა, თუხთუხებს მათი შიდაწვის ძრავები, გამონაბოლქვით სავსე,
და არ მიიწევს წინ საწობით, გავართ ნერვიულად, როდესაც გვეჩქარება ძალიან და როდესაც ზოგადად დღეს ჩვენ გვაქვს აჩქარებული ცხოვრების წესი, მაგრამ აი ეს საწობები ხელს გვიშლის ჩვენ, რომ ნორმალურად გადავაადგილდეთ და ყველაფერი მოასწროთ საჭირო დროში. შემდეგი პრობლემა, მეორე პრობლემა ეს არის გამონაბოლქვები და გარემოს დაბიწოვება, რაზეც უკვე მე გესაუბრეთ. მესამე პრობლემა ეს არის დიდი კაპიტალური და საექსპლუატაციო ხარჯები, ჯერ გზების აშენება, სარკინიგზო გზების, მობეტონებული და მოასფალტებული გზების მშენებლობა მოითხოვს დიდ ხარჯებს და ამავე დროს შემდეგ საექსპლუატაციო ხარჯების მაღალია, ზოგადად ძვირია და მაღალია თან ტრანსპორტის ღირებულებაც და მას ხშირად ჭირდება კაპიტალური შეკეთება. ზრდის საექსპლუატაციო ხარჯებს კადი კაპიტალურ ხარჯებთან ერთად. ასევე მეოთხე პრობლემა არის დაუცველი საფრთხეობა. ჩვენ ხშირად გვინახავს და მოსმივართ ავტო დაჯახებული მანქანების, ავტოშემთხვევების, ასეთი ინციდენტების და არის ხოლმე შემთხვევები, ხეულის დაზიანებით მთავრდება ასეთი შემთხვევები, შეჯახებები და ხშირად ადამიანის სიკვდილითაც მთავრდება. და რა თქმა უნდა, თუნდაც ერთი ადამიანის მანაკარგიდე, თუნდაც ერთი ადამიანის სიკვდილი უკვე ძალიან რთული გადასატანია ჩვენთვის, ძნელი გადასატანია. ეს იყო მეოთხე პრობლემა და მეხუთე, ეს არის დიდი დანახარჯების საწოლზე. გინახავთ რომელიმე შიდა წესრავა, რომელიც არ მოიხმარს რაიმე საწვავს. ასეთი რამ არ არსებობს ბუნებაში. მას ერთი საათი, ერთი წუთითაც რომ შიდა წესრავას არ მიეწოდებოდეს საწვავი, მისი მუშაობა გამორიცხული. ანუ ყოველთვის მუდმივად უნდა შევავსოთ შიდა წესრავებიანი მანქანებიანი ნებისმიერი ტრანსპორტი. ისინი მხოლოდ მაშინ გადაადგილდებიან. ეს კი არის დანახარჯების საწოლზე, საწოლის ფასები მაღალია, უფრო და უფრო იზრდება. ეს ჩვენს ჯიბეს, ნებისმიერი ადამიანის ჯიბეს ძალიან პრობლემურად ეხება. და ზოგადად ქვეყნებისთვის ეს სახელმწიფოებისთვისაც ძალიან რთული საქმეა ეს, რა კი დიდი დანახარჯები აქვს საწოლზე ნებისმიერ ტრანსპორტს. ეს დროსაც რომ წარმოვიდგინოთ, ხო? ბიზნესისთვისაც რთულია, კერძო პირებისთვისაც რთულია, ქვეყნებისთვისაც რთულია. ზუსტად ამ პრობლემების შედეგად, გამონაბოლქვების შედეგად, მაღალი ტემპერატურის შედეგად იზრდება, რა თქმა უნდა, გამონაბოლქვებს აქვს თავისი თბური ენერგია და იზრდება შემდეგ ტემპერატურა ზოგადად დედამიწაზე. და საშუალო ტემპერატურის ზრდა კი იწვევს უარყოფით მოვლენას, უარყოფით ბუნებრივ კატაკლიზმს. ეს არის ყინულების დნობა არქტიკაში და ჩრდილოეთ ყინულოვან ოკეანეში, რომ იქ სადაც ათასობით წლების განმავლობაში მუდმივად არსებობდა ყინული, უზარმაზარი ყინულოვანი მთები და უზარმაზარი ყინულოვანი ადგილები, დღეს ზარი გაუჩნდა აი ამ ყინულებს მომატებული სითბოს გამო. იქნება აი ესეთი, ეს კიდე უფრო პატარა, უფრო დიდი აისბერგები იქმნება და კიდე უფრო მატულობს ოკეანის დონე მაღლა, წყლის დონე მაღლა, ფართობებს ჩაძირვით, ხმელეთის ფართობებს ჩაძირვით ემუქრება და ზოგადად ეს არის დიდი ბუნებრივი კატაკლიზმი, როდესაც აი ასეთ არქტიკის ზონაში ხდება აი ესე მასიურად ყინულების დნობა. და კიდევ უფრო მეტად შემაშფოთებელი საკითხი თქვა, რომ აი ეს კლიმატის ცვლილება განსაკუთრებით არქტიკაში იმდენად მკაცრია, რომ თქვენ წარმოიდგინეთ, იცვლება წყლის ქიმშემადგენლობაც კი. და რა არის ხარჯი? ეს ხდება რადიუმ-28, ეს არის ქიმიური ელემენტი. აი ამ ქიმიოტის გაორმაგების ხარჯზე. რა გიქენ ვიცით, რომ ნებისმიერი ცოცხალი ორგანიზმი წარმოუდგენელია წყლის გარეშე. წყლის აი ასეთი შეფერილი ფორმულით, აი ასეთი
შემადგენლობის წლის შემადგენლობის შესვლის შედეგად ძალიან სიცოცხლე ემუქრება ყველა ცოცხალ ორგანიზმს და ან შეიძლება შეცვალოს თანაც ცოცხალი ბუნება და შეცვალოს უარყოფითი მიმართებით, იმიტომ რომ ბუნება საერთოდ სწრაფად გადაწყობა არ შეუძლია, ადაპტირება არ შეუძლია და აი ეს დაიღუპება ძალიან სახეობა. აი ასეთი კიმიოლოგიების ცნობის შედეგად და რადიუმისმა რადიუმ-238-ის გაზრდის გაორმაგების ხარჯზე, წყლის ფორმულის შეცვლის ხარჯზე დაიღუპება ძალიან ბევრი სახეობა და სერიოზული ძალი მიადგება ცოცხალ ბუნებას. ამასთანავე ბუნებრივ კატასტროფებს ვიდეო უფრო ამძაფრებს, როგორც თქვით, აი ესე გამონაბოლქვები, ჩვენ ყოველს გინახავს ჩვენს წინ, ჩვენს გულს, აი ასეთი გამონაბოლქვი, ანუ მეტი ან ნაკლები ეს გამონაბოლქვი, მაგრამ ვიცით რომ ეს გამონაბოლქვი არსებობს და აბინძურებს ბუნებას. ეს არის შიდა ძრავიანი ავტომანქანების და ტრანსპორტის ზოგადად დიდი პრობლემა. ეს არის დისაცობი, რაც უკვე წარმოუდგენელია გადაადგილება. ხედავთ, რამდენი მანქანა მოძრაობს ერთი მიმართულებით. თანმხრევი მოძრაობის გზა, მიუხედავად იმისა, რომ 48 სალა ზონა ხდება მანქანების გადაადგილება, მეშეკნებულად დავითვალე ეს ზოლები, მაინც კიდევ როგორი საცობია. ახლა თქვენი წარმოიდგინეთ, აი აქ ჩართული ამდენი ათასობით მანქანის შესაძრავა, რა გამონაბოლქვი იქნება და როგორი იქნება ჰაერის შემადგენლობა. Ну, ამაზე კომენტარის გაკეთება აღარ მინდა, ჩავთვალოთ ეს კომენტაროს, გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. და მინდა გითხრათ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების აერონავტიკისა და კოსმოსის კვლევის ეროვნული სააგენტოს მომშავე მეცნიერები ჩვენ უკვე გვაფრთხილებენ, რომ 2030 წლისთვის უყურადღება მიაქციეთ 2030 წლისთვის და ეს უკვე 2030 წელს შორს აღარ არის, ეს არის სადღაც 7 წლის შემდეგ, ძალიან ახლოს ჩვენთვის. მსოფლიოში მარცვლეულის მოსავლის რაოდენობა საგრძნობლად შემცირდება, რაც კლიმატის ცვლილებებით იქნება გამოწვეული. და მე დავფიქრე, რატომ მოხდება ეს? პასუხი მარტივია, მეგობრო, იმიტომ რომ კლიმატის ცვლილება გამოიწვევს ტემპერატურის მატებას და გაიზრდება დაგვალული ნიადაგების ფართობები. ასევე შემცირდება მარცვლეულის, ხილისა და ბოსტნეულის მოსავალი. იმ შემთხვევაში თუ არ მოხდა მათი მოძღვა, მაგრამ ძალიან ბევრ რეგიონში, ბევრ ტერიტორიაზე მოძღვა შეუძლებელია, თუნდაც საქართველოს ძალიან ბევრ რეგიონში მოძღვა არ ხდება, წყვა არ ხდება. მითხოვდეს მარცვლეულის მოყვანის დროს და სიმინდის ხორბლის, სიმინდის ქერის მოსავლის მოყვანის დროს ჩვენთან წარმოუდგენელი ამ ფართობების წყვა. წყვა ხდება მხოლოდ მცირე რაოდენობით ვენახების და პატარა ფართობების ხილბოსნეულის წარმოების დროს და ეს გამონდეს, რომ ეს დაგვალული ფართობები, ეს მაღალი ტემპერატურა, ეს გვალვები, ეს ნიადაგის გაუდაბნოება გამოიწვევს ზოგადად შემცირებას ჩვენი კვების პროდუქტებისას, პირველში კი მარცვლეული კულტურებისას და აი ამიტომაც იყო ეს დასკვნა დადებული NASA-ს მეცნიერების მიერ. და მეკითხარით, რომ ატმოსფეროს უდიდესი როლი აკისრია დედამიწისთვის დაცვის მხრივ, ყველანაირად. ჯერათი იმიტომ, რომ ატმოსფერო ინახავს ჩვენს ჰაერს, რასაც ჩვენ სუნთქავს და მას არ აღსრულებს საშუალებას, რომ კოსმოსში გაიფანტოს. ამავე დროს ატმოსფეროს მოვალეობა არის, რომ მზისგან ჩამოსული ძალიან დიდი რაოდენობის სიცხე, არა ძნელი ასატანია დედამიწისთვის, გატყოცნოს უკანეზე კოსმოსში. ნაწილი კი დატოვოს, აი აქ მოცემულია, აქედან მზისგან შემოსული სიცხე, ნაწილი რჩება დედამიწაზე, ნაწილი აირეკლება და უკან მიდის. მაგრამ იმის გამო, რომ ნახშირორჟანგი არის სათბურის ჰაერი და ეს ნახშირორჟანგი უკონტროლოდ მატულობს, აი ზუსტად რაც მე გითხარით, შიდა ძრავების
კან გამონაბოლქვის შედეგად ვი ვიცით რომ ძირითადად იქ ნახშირჟანგია გამონაბოლქვებში სხვა ქიმიურ მეტალებთან და მავნე გაზებთან ერთად. აი ამ შემთხვევაში ნახშირჟანგი რაკი არის საფურის აედა მისი რაოდენობა უკონტროლოდ არის მომატებული ატმოსფეროში, ეს ხელი შემშლელი პირობაა მისთვის ატმოსფეროსთვის. ის დაბლას წეს ატმოსფეროს ფუნქციონირებას, მოიშურს ზედმეტის სიცხეს, ხელს უშლის სამაში და მთელი უდიდესი ნაწილი 80-90% სიცხისა ისევ რჩება დედამიწაზე, ამიტომაც არის აი ასეთი გვალვები, მაღალი ტემპერატურები. ეს არის ერთ-ერთი კიდევ დიდი პრობლემა. პირველი გამის ტრანსპორტის, რომ ნახშირორჟანგი აი ასე უხეშად ერევა ატმოსფეროს აირების შემადგენლობაში და უკონტროლოდ ზრდის უარყოფით მაჩვენებელს, აი და ზუსტად ეს არის ძალიან დიდი პრობლემა დღეს პირველი გამის ტრანსპორტის, ზოგადად ადამიანისთვის, ზოგადად ატმოსფეროსთვის, ზოგადად ტემპერატურული ცვლილებებისთვის. და ყოველგვარი ეს მაღალი ტემპერატურა კი იწვევს ნიადაგების დაგვალვას და გაუძლებს. ეს უკვე დაწყებულია საქართველოში და მიმდინარეობს დღესაც და ჩვენთან შედარებით კიდევ უფრო ცხელ ქვეყნებში უფრო რა თქმა უნდა გაუდაბნოებულია მთლიანად ფართობები. და აი ეს სიტუაცია, ნიადაგების გაუდაბნოება მოითხოვს მთელი მსოფლიოს ყველა ქვეყნისგან სერიოზულ ჩარევას, სერიოზული ღონისძიებების გატარებას, რომ რამანაირად ერთ ადგილზე გაჩერდეს, არამც თუ შემცირდეს, აღარ მოიმატოს და გაჩერდეს ეს გაუდაბნოების პროცესი. მაგრამ როგორც ხედავთ, გაუდაბნოების პროცესი გრძელდება და გრძელდება. და მაგალითად დედოფლის წყაროში ჯერჯერობით არის ნახევრად გაუდაბნოების პროცესი და ღმერთმა უკდეს რომ ეს პროცესი კიდევ უფრო გაგრძელდეს და გაუდაბნოებაში გადავიდეს. უკვე იმდენი ხანია, უკვე ბოლო 3-4 წელიწადია ისეთი გვალვიანი ზაფხულები, გაზაფხული და ზაფხულია, რომ ფაქტიურად მოსული მოსავალი ვეღარ ასწრებს დამწიფებას, ხმება აი ასეთი გვალვების შედეგად და აუნასხაურებელ ზარალს იღებენ ფერმერები, ადამიანები, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში დებენ თავიანთ უკანასკნელ ფინანსებს მიწის, მიწაში ხორბლის და ქერის და სიმინდის მოსავლის მოსაყვანად და შემდეგ რა ხდება გაზაფხულზე და ზაფხულში, ფაქტიურად ვერ ღებულობენ მოსავალს იმ რაოდენობით, მოსავალს ღებულობენ ფაქტიურად 20%, 30%, რაც უნდა მიიღონ იმ შემთხვევაში, თუ ნორმალური ამინდები იქნება და თუ გვალვა არ იქნება. ეს არის ძალიან ცუდი მდგომარეობა და აი ეს პროცესი კიდევ უფრო მოქმედებს ჩვენზე, მით უმეტეს რომ საქართველოში ხოლბავს, რაც ქართულ ხალხს ჭირდება, საქართველოს ხალხს ჭირდება, მხოლოდ 10-15% მოიყონება და წარმოიდგინეთ, რომ დანარჩენი შემოდის, ხდება დანარჩენების შემოტანა სხვა ქვეყნებიდან ხორბლის და ისიც კი, ეს მცირე რაოდენობაც კი, რასაც თვითონ საქართველო აწარმოებს, აი ამასაც კი ხელი ეშლება, ამ 10-15%-ის მოყვანასაც კი ხელი ეშლება. აი ახლა ხან იყო ბიზნეს ნიუსებში ძალიან სერიოზულად გაშხერებული, რომ ფაქტიურად დედოფლის წყაროში და არამატო დედოფლის წყაროში ზოგადად წისქვილების მუშაობა ჩერდება, იმიტომ რომ ადამიანები აღარ არიან დაინტერესებული მოიყვანონ ეს ხორბალი. ფასები დაბალია, ვერ ხდება პურკომბინატების მუშაობა. იყო პერიოდები, რომ პურის ფასმა, გამოცხობილი პურის ფასმა, რასაც მოსახლეობა იყენებს, საკმაოდ მოიმატა. ეხლა კი შედარებით თითქოს გაჩერდა ეს ფასების მომატება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პური არის მნიშვნელოვანი პროდუქტი, რომელიც ყოველდღიურად ცეშია და აი ამის მოყვანას და ამის წარმოებას დიდი მნიშვნელობა ექცევა საქართველოში. და აი ასეთ გვალვიან პირობებში აი ამ პროცესს ეშლება ხელი. მოკლედ მინდოდა ეს მეთქვა, შეიძლება ცოტა გრძლად გამომივიდა, მაგრამ
ჩემი მიზანი ეს იყო, რომ მე თქვა, აი ასეთ დაგვალოთ ფართობებში, აი ასეთ დაგვალოთ ნიადაგებში ძნელია სრულფასოვანი მოსავლის მოყვანა. ეს არის ბუნებრივი კატაკლიზმი და ამას ერთი ადამიანი და ერთი ფერმერი ამის გამოსწორებას ვერ შეეცდება და ვერ შეძლებს. ნახოთ აი ეს სლაიდი. სლაიდი თითქოს ორადაა გაყოფილი, ხო? მარცხნივ არის უსიცოცხლო მიწა, ხეს ფოთლები საერთოდ არ აქვს, ცა არის ჩამოქუფრული და ხედავთ არანორმალური, თუმცა მარჯვნივ ჯერ კიდევ არის შემორჩენილი სიმწვანე ნიადაგზე და ხეზე. მეგობრებო, ეს მარჯვენა მხარე, სადაც ცოტა მაინც სიმწვანეა შემორჩენილი, არის სიმბოლურად გუშინდელი და წინა პერიოდის ბუნება. დღეს ჩვენ ცხოვრობთ უკვე იმ პირობებში და გვემუქრება უკვე აი ამ სლაიდის მარცხენა მხარეს მოყვანილი სიტუაცია. რას ნიშნავს ეს? ეს უბრალოდ მხოლოდ ერთი ფოტო და ერთი სლაიდი არ არის. აი ამ სლაიდში არის ძალიან დიდი აზრი ჩადებული. ეს არის ატომური კატაკლიზმი, გაუდევნებული და დეგრადირებული ნიადაგი, რა თქმა უნდა, უწყლო და უსიცოცხლო ბუნება, რომელიც უმოსავლობით, შიმშილობით სოფლიო კრიზისისთვის არის განწირული. აი ეს სლაიდი ამ მნიშვნელობისაა და ზუსტად მინდოდა, რომ ეს სლაიდი მომეყვანა დღეს ჩვენს პრეზენტაციაში. და კიდევ შემდეგი სლაიდი. მარჯვნივ, აი ჯერ კიდევ წინა პერიოდებში, წინა წლებში როგორი იყო დედამიწა, სანამ აი ასეთი ბუნებრივი კატაკლიზმები შეაწუხებდა მას, სადაც ასე სადამდეც აი ეს უკონტროლოდ მოიმატებდა ეს ნახშირორჟანგი, ეს გამონაბოლქვები, ეს ტრანსპორტი, რომელიც დიდ პრობლემად იქცა, უკვე ძალიან დიდ პრობლემად იქცა მსოფლიოსთვის და ადამიანისთვის. აი აქეთ მიდის ჩვენი ლურჯი დედამიწა, რომელიც უკვე ლურჯი აღარ არის, შეხედავთ სლაიდზე. და ეს აი ესაც კიდევ ერთხელ გვაფიქრებს ჩვენ ხვალინდელ დღეზე, რა გვემუქრება. ასეთი მაღალი ტემპერატურების დროს ხდება დიდი რაოდენობით ხანძრები. მე ვიცი, რომ ზოგიერთ ქვეყნებში ეს ხანძრები, აი მაგალითად საბერძნეთში, დღეები და კვირეებიც კი გრძელდება და მეზობელი და სხვა ქვეყნები ხმარებიან ხოლმე მათ ავიაციით, რომ ჩააქრონ ხანძრები, მაგრამ მაინც ძნელია განადგურებული ფართობების, სახლების, სოფლების გადაწვის სიტუაციები. ეს არის მაღალი ტემპერატურის შედეგად, გვალვიანი ზაფხულების შედეგად წარმოქმნილი ხანძრები. მოდის მეწყერები ხშირად კატაკლიზმების ერთ-ერთი სახეობაა მეწყერები და აი ასეთი აბუბუქრებული ბუნება, აბუბუქრებული წყალი და ვარცოფი, რომელსაც მოაქვს სახლები და საცხოვრებელი ფართობები. ასევე კატაკლიზმებს მიეკუთვნება ავარიული სიტუაციები, ადამიანთა მსხვერპლი და რა თქმა უნდა კიდევ უფრო მძაფრი მიწისძვრები, მიწისძვრა თურქეთსა და მიწისძვრა სირიაში, რაღაც 2-3 კვირის წინ ხედავდით რა სიტუაცია იყო იქ. ოფიციალური ცნობები გამოაცხადეს, რომ 45,000-ზე მეტი ადამიანი დაიღო, ყველაჯერ კიდევ ალბათ ეს ციფრი მოიმატებს. ეს არის აუნაზღაურებელი ადამიანური ზარალი და დანაკლისი და ეს არის ძალიან ცუდი დღევანდელობა უკვე. აღარ მინდა ასეთ რაღაცებზე ვიფიქრო და ვისაუბრო. და დამატებით, კვლევებით დადასტურებულია, რომ ამიმდინარე პერიოდში ატმოსფეროს წყლის და ნიადაგის დაბინძურების 70% მოდის სატრანსპორტო საშუალებებიდან გამოფქეულ მავნებელ გაზებსა და მეტალებზე. ეს არის მთავარი პრობლემა, მეგობრებო. პირველი დონის ტრანსპორტის მთავარი პრობლემა არის გამონაბოლქვები, მავნე გაზები და მეტალები, იმ ყველა სხვა პრობლემასთან შედარებით, რაც ადრე ჩვენ მოთვალეთ და განვიხილეთ. და რა არის გამოსავალი, რა უნდა მოხდეს, რა შეიძლება მოხდეს, რომ ცოტათი მაინც ამოისუნთქოს ბუნებამ,
ადამიანმა და უკეთეს სიტუაციაში აღმოჩნდეს, ატმოსფერო უკეთესად განვითარდეს, ეკოლოგიური მდგომარეობა გარემოსი და ზოგადად გასუფთავდეს გარემო და ადამიანისთვის კარგ პირობებს წარმოქმნიდეს ის. გამოსავლის ძებნა ჯერ კიდევ 40 წლის წინ დაიწყო ბატონმა ანატოლი იონეცკიმ. მან დაიწყო მუშაობა ძალიან სერიოზულ პროექტზე, რომელსაც ინოვაციურ ეკოლოგიური სატრანსპორტო ტექნოლოგია წარმოქმნა და მაგ აიქამდე სანამ ბატონი ანატოლი იონეცკი დაიწყებდა ამ საკითხზე მუშაობას და ამ პროექტს მოყალიბებდა, მანამდე ვერავინ ვერ შეძლო ანალოგიური სახის გადაწყვეტის მოძებნა დღევანდელი პრობლემების. ეს არის არა ერთდღიანი და ერთწლიანი პრობლემები, მეგობრებო. აი ეს პროექტი დიდი ხანია მისი დამპროექტებლის, მისი ინჟინერ-ტექნოლოგის მიზანია და ის წარმოადგენს, რომ შეიქმნას ისეთი პატი, დამკვიდრდეს ისეთი ტრანსპორტი და განვითარდეს, რომელიც ხელს შეუწყობს დღევანდელი პრობლემების აღმოფხვრას. პირველი ფონის ტრანსპორტისგან მიღებული აი ეს პრობლემების აღმოფხვრას გასწორებს და ახლიდან წარმოქმნის სუფთა ცხოვრებელ გარემოს. აი ასეთი ტრანსპორტის შექმნა, ეს არის ახალი ტიპის ეკოლოგიური ტრანსპორტი, ის მაღალი სიმტკიცის რელსებზე გადაადგილება მეორე დონეზე, მიწის ზედა. და ეს არის ის გადაწყვეტა, რომელიც მოიტანს გამოსახავ დღევანდელი მოვლენებიდან. როგორ მოხდა ეს პრაქტიკული განხორციელება? ბატონმა ანატოლი იონეცკიმ, როდესაც უკვე დაამთავრა თავის პროექტზე მუშაობა და ფართო საზოგადოებრივებას წარმოქმნა ის, თავისი მომხრეების დახმარებით შექმნა და დააარსა კომპანია ინგლისში, ლონდონში და დაიწყო პროექტის დანერგვა, განვითარება და დანერგვა. ამიტომ საჭირო იყო ტრანსპორტის შექმნა, ფაბრიკების ქარხნების მშენებლობა, სავალი გზების აშენება, მე ამ ტრანსპორტის ამ სავალ გზებზე გამოცდა, ტესტირებების ჩატარება, სერტიფიცირება, ყველაფერ ამას. რა კი ეს იყო სრულიად ახალი დარგი და რა კი ანალოგიური ჯერ არსებობდა, ყველაფერს სჭირდებოდა ნულიდან დაწყება. ამას სჭირდებოდა დიდი სახსრები, დიდი თანხები, რომელიც რა თქმა უნდა ამ კომპანიას, ჩვენს კომპანიას არ ჰქონდა დასაწყისში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი კომპანია თავისი ინტელექტუალური საკუთრების ღირებულებით $400 მილიარდზე მეტი ღირებულებისა, მას ფიზიკურად არ ჰქონდა თანხები, მას აქვს ჰქონდა ინტელექტუალური დიდი მაღალი საკუთრება, მაგრამ ზუსტად ჭირდებოდა ფართო საზოგადოებრიობას, მთელ მსოფლიოს დაენახა მისი აი ეს ინტელექტუალური საკუთრება, თუ რას წარმოადგენდა პრაქტიკაში გადაწყვეტილი ჩვენი ტრანსპორტი. აი ამიტომ შემოღებული იქნა კრაუდფანდინგი, სახალხო დაფინანსება და პროექტმა დაიწყო განვითარება. ხალხმა დაიწყო ინვესტიციები, ხალხმა დაიწყო მხარდაჭერა თავისი ინვესტიციების გამოხატვით. აშენდა ჯერ ერთი ეკოტექნოპარკი ბელორუსში, აი მარცხნივ, და მეორე აშენდა ინოვაციური ცენტრი შარშაში, ამერიკის შეერთებული შტატების უნივერსიტეტის ტექნიკის ბაზაზე. ეს არის ორი ლოკაცია, მეგობრებო, ერთი ევროპაში, ერთი ემირატებში, სადაც ჩვენს ტრანსპორტს აქვს პრაქტიკული გადაწყვეტა, პრაქტიკული განხორციელება, სადაც ადამიანს შეუძლია ჩავიდეს, ნახოს პირადად ეს ტრანსპორტი, როგორ მოძრაობს, ჩაჯდეს მასში, მონაწილეობა მიიღოს, გაეცნოს მის მუზეუმში მის ყველანაირ შესაძლებლობებს, ანუ პრაქტიკულად თვ
თვალით ნახოს ეს ახალი ტრანსპორტი და არა მარტო ნახაზზე ჰქონდეს წარმოდგენა და არა მარტო იდეაში ჰქონდეს წარმოდგენა. ეს არის ზუსტად პრაქტიკული განხორციელება, სადაც ადამიანი შეუძლია მიიღოს თავისი თვალით ნახოს, შეეხოს და მის ყველა სიკეთეში დარწმუნდეს. მე ხო ცალკე გაჩვენებ სლაიდებს. ეს არის მარინა გურკასი ბელორუსში, სადაც გამოსახულია ძალიან ბევრი სახეობის გზა. ნახეთ, აქ არის რამდენიმე სახეობის ტრანსპორტის გზა, აქ არის ხეხილნარი, აქ მოჰყავთ კობის პროდუქტები, არის სუფთა წყლის წყალსატევები და აქ არის მუზეუმი სკაივეის შექმნილი, აქ არის სატრანსპორტო სადგურები, ერთი სიტყვით, აი აქ ხდება დაკვირვება, თუ აი ასეთი ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი როგორ გავლენას ახდენს ბუნებაზე. აქვს თუ არა აი ამ ტრანსპორტს რაიმე უარყოფითი მაჩვენებელი გარშემო არსებულ ბუნებაზე. აქ ყოველწლიურად მიმდინარეობს დაკვირვებები, აღება მონაცემების, ნიადაგის, კვების პროდუქტებიდან და წარმოიდგინეთ, რომ ეს ყველაფერი არის სუფთა, აქ ნიადაგის, კვების პროდუქტები, წყალიც, იმიტომ რომ აქ ამ ლოკაციაზე ახლომახლო არ მოძრაოს მეორე დონის ტრანსპორტი და ის მხოლოდ პირველი, ის უფრო სწორედ მეორე დონის ტრანსპორტი მოძრაოს მხოლოდ და აქ არ მოძრაოს აი ამ ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე არ მოძრაოს არანაირი პირველი დონის ტრანსპორტი და არ აქვს გამონაბოლქვის ადგილი. ამ ეკოტექნოპარკმა მარინა გორკაში დიდი როლი შეასრულა. აქ გამოიცადა 10 სახეობა ჩვენი ტრანსპორტის და მიიღო სერტიფიცირება. ხოლო შემდეგ უკვე განვითარებულმა, ჩვენმა განვითარებულმა ტრანსპორტმა პოვა თავისი ადგილი შარშაში, არაბთა გაერთიანებულ ემირატებში და უკვე აქ ამ ლოკაციაში ხდება მთელი მსოფლიოსთვის კიდევ უფრო დამატებით ჩვენი ტრანსპორტის სიკეთეების გაცნობა. აქ ჩამოდიან დელეგაციები, სტუმრები. გასულ წელს აქ ჩატარდა დიდი გამოფენა ექსპო 2021 წელს ჩატარდა, იმიტომ რომ 2020-ში ვერ მოხერხდა ძალიან სერიოზულად განვითარებული პანდემიის გამო. აი აქ 100-ზე მეტმა დელეგაციამ მოახერხა ჩამოსვლა, დაათვალიერა ეს ინოვაციური ცენტრი. 60-ზე მეტი ქვეყნიდან სტუმარი ჰყავდა ბატონ ანატოლი იონეცკის და მის ტრანსპორტს. ეცნობოდნენ აი ამ სახეობას, ამ სახის ტრანსპორტს. აკეთდებოდა ხელშეკრულებები, დაკვირვებები და აი შემდეგ აი 100-ზე მეტი დელეგაციის მიერ კიდევ უფრო ფართოდ გავიდა ჩვენი ტრანსპორტის შესახებ, ჩვენი ტრანსპორტის ირგვლივ ინფორმაციები და მასალები და ზოგადად ის რაც ახლად შექმნილ ტრანსპორტს უნდა ქონდეს, უფრო მეტად გავიდა აი ამ შარშიდან, ინოვაციური ცენტრიდან, თემ სოფლიოში და ზუსტად ეს არის დღეს შარშაში ნაშენებული ინოვაციური ცენტრი, არის ჩვენი სავიზიტო ბარათი, ჩვენი კომპანიის სავიზიტო ბარათი, რადგან აი აქ ყველა ნებისმიერი ქვეყნიდან შესაძლებელია ჩამოვიდეს აქ ადამიანი და გააცნოს ჩვენს ტრანსპორტს. ან დუბაიში კი შენდება უკვე ცოცხალი, ნამდვილი სატრანსპორტო ხაზები, სადაც ჩაჯდება ადამიანი, იყიდის ბილეთს და ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გაემგზავრება. ეს იქნება უკვე სრულიად სხვა სახე. ჯერჯერობით მარინა გორკაში მხოლოდ გაცნობითი სახე აქვს და მხოლოდ აი აქ შეუძლიათ რომ ჩვენ ტრანსპორტს გაეცნონ. იქ არ არის საყოველთაო მოხმარების ეს ტრანსპორტი და სამგზავრო ტრანსპორტად არ ითვლება და არაფერ ემირატებში, არაფერ გაერთიანებულ ემირატებში ეს მალე გვექნება ჩვენ, რომ გზავრები იმგზავრებენ ჩვენი ტრანსპორტით, ჩეულებრივ ოფლაინში, ჩეულებრივ
როგორც სხვა ტრანსპორტით გსაურობენ. და ეს კიდევ უფრო მეტი სახალისება იქნება და წინსვლა იქნება ჩვენი ტრანსპორტის. ამიტომ გითხრათ, რომ ჩვენი ტრანსპორტის ლოგო აი ასეთია, ჩვენი კომპანიის. მანამდე იყო სხვა სახის ლოგო, მაგრამ მან აი ასეთი ლოგო ჰქონდა ადრე, რებრენდინგი განეცადა ჩვენი კომპანიის ლოგომ და ახლა გვაქვს იუნესკოს Red Technologies, ანუ იუნესკოს სიმებიანი ტექნოლოგია. აი ასეთი ლოგო გვაქვს ახლა, რასაც ჩვენი ტრანსპორტის ფართო აუდიტორიაზე გასვლას და მთელი მსოფლიო მნიშვნელობის მნიშვნელობის გახდომად ხელს უწყობს. ძალიან ბევრი გამოფენა, 19-ზე მეტ გამოფენაში მიიღო ჩვენმა ტრანსპორტმა მონაწილეობა და მეოცე იყო, როგორც გითხარით, 2021 წელში ჩატარებული AS Expo 2020. და ყველა გამოფენაზე ყოველთვის ყველგან ყველაზე დიდი ყურადღების ცენტრია ჩვენი ტრანსპორტი და ის ყველა ნახველის და ყველა მაყურებლის გულს და გონებას და თვალს იპყრობს. 8 თებერვლის ინტერვიუში კი ბატონმა ანატოლი იუნესკომ უპასუხა ძალიან ხშირად დასმულ კითხვებს, როგორიცაა, მან შესამჩნევად დაახასიათა ჩვენი კომპანიის საბაზრო ღირებულება დღეს, თუ რა მოგებას მიიღებენ ინვესტორები და პარტნიორები ჩვენი კომპანიისგან, ჩვენი ტრანსპორტის განვითარებისთვის, როგორი იქნება ძირითადი ცონები ბაზარზე შესვლისთვის ჩვენი კომპანიისთვის. მან თქვა, რომ სრულიად მალე ჩატარდება ეკოფესტი შარშაში, ეს იქნება მარტის ბოლოს ან აპრილის დასაწყისში, ეს ორი დრო დაასახელა და შესანიშნავად გასცა პასუხი, თუ რა მდგომარეობა ჩვენ კომპანიასა და გლობალურ კრიზისთან მიმართებაში, ანუ როგორ ფეხს უწყობს ჩვენი კომპანია, რომ მისთვის არ იყოს ძიმედ გამოხატული გლობალური ესეთი კრიზისი, ეკონომიკური კრიზისი. მაშინ როდესაც დღეს არის უამრავი კომპანია ბაზარზე, ერთი სიტყვით, ამდენი კომპანიისგან ბაზრები ანთია, ახალი კონცეფციები ინერგება მსოფლიოში, ადამიანებს უჭირთ იმის განსაზღვრა, სად შეინახონ ფული, რომ კომპანიას ენდონ, რა არის ბიზნესის სანდო ინსტრუმენტი, ბოლოს და ბოლოს როგორ აკეთონ ბიზნესი, რით განსხვავდება ჩვენი კომპანია სხვა კომპანიებისგან. აი ასეთი უამრავი კითხვები არსებობს ადამიანებისთვის და მე მინდა გითხრათ, რომ ეს ჩვენი კომპანია აი უსტელდე Strength Technologies არის 21 საუკუნის ტექნოლოგია, მეგობრებო. აი ეს არის უახლესი დარგი. ეს უბრალოდ რომელიღაც ტრანსპორტის ერთი მოდელი არ არის. ეს არის თლიანი ინფრასტრუქტურის და ახალი ტრანსპორტის ახალი ერის დასაწყისი. რა თქმა უნდა, აი ასეთ პირობებში, როდესაც თქვენ გაეცნობთ ჩვენს კომპანიას, ხოლო თქვენ შეგიძლია გადაწყვეტოთ, თუ გადაწყვეტოთ, თუ როგორ მართოთ ფული, თქვენი ფული, საით მიმართოთ ის. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ კომპანიას Skyward Communities აქვს ისეთი მნიშვნელოვანი და სერიოზული შემოთავაზები, რომელიც ქვენს ფულს არათუ შეინახავს, არამედ გაამრავლებს კიდეც და უნიკალურ შესაძლებლობას მოგცემთ, რომ შემდგომში თქვენ იყოთ ფინანსურად დამოუკიდებელი და მიიღოთ სიკეთე ყოველწლიურად ფული სიცოცხლის განმავლობაში. ჩვენი კომპანია Skyward Community არის სანდო პარტნიორი, რომელიც არასდროს არ გიღალატებთ და ყოველთვის იქნება თქვენს მხარეზე მომგებიანი, თავიანთი, ომხრივად მომგებიანი თანამშრომლობის გარანტიით. მე მინდა ეს გითხრათ თქვენ. და დღეს კიდევ არის შესაძლებლობა, მიუხედავად ამისა, რომ ცოტა დროა დარჩენილი, დღეს კიდევ არის შესაძლებლობა, რომ შეიტანოთ თქვენი წვლილი ASTI მაღალი დონის.
აი ესეთი პერსპექტიული და უსაფრთხო ტრანსპორტის განვითარებაში როგორ შეგიძლიათ შეიტანოთ თქვენი წვლილი? ან რატომ უნდა დაუჭიროთ მხარი ზემებიან ტექნოლოგიას? მეგობრებო, როდესაც ჩვენი კომპანია იქნება ბაზარზე, მისი ერთი წილი, ანუ ერთი აქცია, უკვე გახდება $1 ტოლფასი და თქვენ მიიღებთ დივიდენდებს ბაზარზე გასვლის დროს თქვენი ყოველი აქციისგან. შეგიძლიათ გაყიდოთ მიღებული თანხა, გამოიყენოთ, გაყიდოთ ეს აქციები და მიღებული თანხა გამოიყენოთ 1000-ნაირი საჭიროებისთვის. შეგიძლიათ ჩადოთ მიზნობრივ კერძო ლოკალურ პროექტებში. შეგიძლიათ შეიძინოთ და გადაცვალოთ ტოკენებზე, კრიპტოვალუტაზე. და ყველაზე მთავარი, რაც ყველაზე საინტერესოა, ეს აქციები არა მარტო თქვენთვის მუშაობს, არამედ იმუშავებს თქვენს მემკვიდრეებზეც. თქვენი სიცოცხლის განმავლობაში თქვენ მიიღებთ ყოველწლიურად დივიდენდებს და შემოსავლებს, პასიურ შემოსავლებს. და თუ თქვენ მემკვიდრეობით ამას გადასცემთ თქვენს მემკვიდრეებს, თქვენთვის ძვირფას ადამიანებს, ისინიც ასევე მიიღებენ ფინანსურ სარგებლოს მთელი თავიანთი ცხოვრების განმავლობაში. და რა თქმა უნდა, შეგიძლიათ გაყიდოთ შიდა ბაზარზე, თუ ამას დაუშვებს ჩვენი კომპანია ბაზარზე გასვლის წინ. და აქციების ღირებულება იზრდება წლიდან წლამდე. 2015 წელს მას ჰქონდა ძალიან ცივი 0.0016 AES დოლარი, ანუ ცენტის მეასედები ღირდა ერთი აქცია. 2022 წელს უკვე 3 ცენტის ღირებულების გახდა და ეს იყო იმ 2015 წელს აშთარებით 20-ჯერ მომატებული ფასი. და როდესაც ბაზარზე გავა კომპანია და $1 ეღირება მისი ერთი აქცია, გას ბაზარზე გასვლის პირველივე დღიდან ის იქნება 6-ჯერ მომატებული, იმიტომ რომ მარტივი გამოსვლა აი ასეთია მეგობრებო. როდესაც $1 იქნება 2015 წელს აშთარებით 6-ჯერ მოიმატებს მისი თითოეული აქციის ღირებულება და დამარწმუნეთ, რომ ეს არის აქციების ღირებულების რეკორდული ზრდა. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ეს აქციების ღირებულების ზრდა მიუთითებს ჩვენი კომპანიის ღირსებებსა და მოთხოვნადობას. თუ კომპანია არ იქნება ღირსეული და მოთხოვნადი, მისი აქციების ფასი პირიქით მცირდება. ჩვენი კი აი დასაწყისიდან ბაზრამდე 6-ჯერ იქნება გაზრდილი მისი თითოეული აქციის ღირებულება და ეს არის სერიოზული ზრდა, რეკორდული ზრდა. მე ხო აღარ შევჩერდები პირად კაბინეტებში არსებულ თითოეულ სააქციო პაკეტზე. გეტყვით მხოლოდ, რომ აქციები შეგიძლიათ იყიდოთ ერთჯერადი გადახდითაც და შეგიძლიათ იყიდოთ განვადებითაც. და 5 თვის განმავლობაში დაფაროთ სააქციო პაკეტის ღირებულება. ეს მეტად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ადამიანს ზოგჯერ ერთფაშე და არ აქვს იმ აქციის პაკეტის შესაძენი თანხა, რომელიც გულით უნდა. ამიტომ მას შეუძლია გაანაწილოს მთლიანი თანხა 5 თვეზე და ნაწილ-ნაწილ დაფაროს და აი ასე შეიძინოს სასურველი პაკეტი. კიდევ უნდა გითხრათ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომ იყო 6 თებერვლიდან იყო მომავლის სახეები Faces of Future ასეთი პაკეტი, რომელიც საშუალებას გაძლევდათ, რომ ძალიან მაღალი დისკონტით 1.90-თან, ანუ $1-ში 90 აქციის შეძენა შეგეძლოთ. და აი ეს გაგრძელდა, აი ამ ღირებულების და აი ამ რაოდენობის აქციების შეძენა გაგრძელდა 10 მარტამდე. და ვისაც საშუალება აქვს და ვისაც სურვილი აქვს, ეს შეიძინოს. შეიძინეთ არა მარტო 490,000 აქციას $5,000, არამედ თქვენი ფოტოს ჰოლოგრამა მუდმივად იპრიალებს მარინა გორკას ეკოტექნოპარკში და მუდმივად იქნება თქვენს პირად კაბინეტში. და ეს არის ძალიან მომგებიანი ინვესტიცია. შეგიძლიათ $5,000 ერთფაშად გადარიცხოთ, შეგიძლიათ 10 თვის განმავლობაში $500 გადარიცხოთ და ასე შეიძინოთ ეს პაკეტი. როგორც გითხარით, ეს არის ჩვენი კომპანიის ლოგო. მინდა რომ გითხრათ
კიდევ ერთხელ გითხრათ ჩვენ პარტნიორებმა, რატომ გამოუცხადეთ ნდობას იმედიან ეკოლოგიურ ტრანსპორტს და ინოვაციურ ტრანსპორტს და კომპანიას. მთავარი მოტივაციური ფაქტორი იყო დამატებითი შემოსავალი, ასევე საკუთარი ბიზნესის არსებობის საშუალება, ფინანსური დამოუკიდებლობა შეგვიძლია ჰქონდეს ჩვენ პასიური შემოსავლების მიღებით. ჩვენ შეგვიძლია მიიღოთ შემოსავლები ისე, რომ ჩვენ ამ კომპანიაში არაფერი არ ვაკეთოთ და ჰქონდეს თავისუფალი დრო და მივმართოთ ეს თავისუფალი დრო ჩვენი განვითარებისკენ, ჩვენი ჰობისკენ, ჩვენი სხვა ბიზნესის წარმოებისკენ, ან ჩვენი სხვა ჩვენთვის მნიშვნელოვანი და სასურველი სამუშაოს კეთებისკენ. შეგვიძლია ჩვენ დავეხმაროთ სხვებს, შეგვიძლია ჩვენ ვაწარმოოთ, ახლ კვლავ ვაწარმოოთ ახალი ეკოლოგიური მდგომარეობა გარემოსი და გავასუფთავოთ მთლიანად იგი. ასევე შეგვიძლია ქონდეს ახალი ნაცნობობა, გავიცნოთ ბევრი ადამიანი და ვიმეგობროთ მასთან, ვიმოგზაუროთ. ასევე ქონდეს მემკვიდრეობა, გადავცეთ ჩვენი აქციები. ბოლოს და ბოლოს ჩვენ პლანეტის მომავალს უყრით საფუძველს, ეკოლოგიურად ვასუფთავოთ მას და ჯანსაღ გარემოს ვქმნით მთელ სოფლიოში, მთელ დედამიწაზე. და თუ კი დღეს ვინმე მოიფიქრებს და სურვილი ექნება, რომ გახდეს ჩვენი კომპანიის მხარდამჭერი და ეს აუცილებლად უნდა მოხდეს, როდესაც ეს ჩემი პრეზენტაცია დაიდება YouTube არხზე, ალბათ ბევრი ახალი ადამიანი მოუსმენს, ბევრი სტუმარი მოუსმენს, მათ შეუძლიათ თავიანთ მომწოვებთან ერთად გააკეთონ რეგისტრაცია პირად კაბინეტის შექმნან, გაიარონ ვერიფიკაცია, დაათვალიერონ სააქციო პაკეტები, ნახონ ნულობიული დოკუმენტები, ინვესტორის უფლებები, საინტერესო კითხვები და პასუხები, და ასევე ნახონ თუ რა უსაფრთხო გარემოს უქმნის კომპანია დღეს მათ თავის პარტნიორებს. შეგვიძლიათ გაესმონ თანხის დაბრუნების პოლიტიკას, აქ ჩატარებულ, კომპანიაში ჩატარებულ ყველა დიდ და მსხვილ სამუშაოს და ყველა მნიშვნელოვან სამუშაოს 2014 წლიდან დღემდე. მთლიანად ტექნოლოგიას გაესმონ ინჟინერულად, განვითარდნენ და ისწავლონ ახალი სფეროები, ჩაებნენ პარტნიორულ პროგრამაში და დღესვე ბონუსური სისტემით გამოიმუშავონ სერიოზული თანხები, მით უმეტეს ვალუტაში, დოლარში. აი ეს არის ის მნიშვნელოვანი საკითხები, მეგობრებო, რაც მე მინდოდა თქვენთვის მეთქვა. ეხლა მე დავაკვირდები, არის თუ არა ჩატში შეკითხვები. ჩატს ნახავ ახლა, მეგობრებო, იმიტომ რომ დადგა უკვე კითხვის და პასუხების დრო. კითხვა-პასუხის დრო დადგა. ჯერჯერობით ახალი კითხვა აქ არ წერია. მე მინდა ერთ ჩემს ნაცნობს და ჩემს პარტნიორს, არა, ქართულ პარტნიორს გავცე პასუხი. ერთ-ერთი ბოლო პრეზენტაციის დროს მას მოერიდა კითხვის დასმა ჩემთან, აი აქ ასე სახალხოდ. ვერ დამირეკა პირადად და მთხოვა, კითხა, იცით, მე მომერიდა, იქო გამომემსხავნებინაო, რომ კი, ბევრი რამე ვიცი, ბევრ რამეს გავერკვიეო აქ, მაგრამ მაინც დამრჩა შთაბეჭდილებაო, რომ აი როგორ უნდა აღხსნა სხვას, როდესაც ვიწევ, რა აქვს სასიკეთო, რა აქვს ჩვენს კომპანიას, აი აქციებს რაში ვიყენებო. მეგობრებო, მე დღეს უკვე აგიხსენეთ ეს სიტუაციები, ნახეთ, მე ჩამოვაყალიბე აქ რაში ვიყენებ ჩვენ აქციებს, მე გადავალისები სლაიდზე და კიდევ ერთხელ ვეტყვი აი ამ კითხვის დამსმელს, რაში ვიყენებ ჩვენ სააქციო პაკეტებს, რა შემოსავლები გვაქვს იქიდან და როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს. მეგობრებო, ამას კიდევ ერთხელ ხას გაუსვავ იმ პარტნიორისთვის, რომელმაც პირადში მომცა შეკითხვა, მოერიდა აი აქ დაწერა კითხვის. მე ვსვამ ასეთ საკითხს: რაში გამოვიყენებ ჩვენ აქციებს, როდესაც ბაზარზე იქნება ისინი? რა სახით გამოვიყენებ, რანაირად გამოვიყენებ? უყურეთ,
ჩვენ ყოველწლიურ დივიდენდებს მივიღებთ ამ ჩვენი აქციებისგან და ეს დივიდენდები იქნება სერიოზული რაოდენობის ფინანსური შემოსავალი. გარდა იმ დივიდენდებისა, ჩვენ ეს აქციები ბაზარზე შეგვიძლია გავყიდოთ, მეგობრებო. რა თქმა უნდა, ფლიანად არ გავყიდოთ, მაგრამ მისი ნაწილი შეგვიძლია გავყიდოთ, მიღებული თანხა გამოვიყენოთ ნებისმიერი საჭიროებისთვის. მაგალითად, გვინდა ჩვენ ოჯახისთვის ვიყიდოთ ახალი მანქანა, ან მაგალითად ახალი ბინა ვიყიდოთ. აი, ზუსტად ამ დროს შეიძლება გამოვიყენოთ ჩვენი აქციების მოჭარბებული ნაწილი, ну რაღაც გარკვეული ნაწილი გავყიდოთ და გამოვიყენოთ. ასევე შეგვიძლია ჩავდოთ მიზნობრივ კერძო ლოკალურ პროექტებში. მე წეღან დავასახელე ძალიან სერიოზული მუშაობა მიმდინარეობს მეთქი კერძო ლოკალური პროექტების ასაშენებლად და შესაძლებელია, როდესაც საქართველოში დაიწყება ეს ჩვენთვის რომელიმე კონკრეტული მიზნობრივი პროექტი, ჩვენი აქციები ჩავდოთ იქ. აი, მაგალითად, ჩავდეთ 10000 აქცია, $10,000 მაგერად და ყოველწლიურად, ყოველ შეიძლება ყოველ 6 თვეშიც აი ამ კერძო პროექტებიდან ვიღებთ შემოსავლებს. შეგვიძლია ჩვენ ისევე როგორც დოლარით ან ევროთ იყიდოთ ტოკენებს, კრიპტოვალუტას, აი ჩვენი აქციები გადავცვალოთ ამ კრიპტოვალუტაზე. და რაც თავია, წეღანაც გაუსუფაცი, რომ შეგვიძლია გავაჩუქოთ ჩვენი აქციები. ნებისმიერ ადამიანზე, აი მეგობარზეც შეგვიძლია გავაჩუქოთ, რა თქმა უნდა, ოჯახის წევრებზეც შეგვიძლია გავაჩუქოთ, შვილებზე, შვილიშვილებზე, დაზე, ძმაზე, შობლებზე. ასევე შეგვიძლია რომ მემკვიდრეობით გადავცეთ. მე მაქვს მაგალითად 1 მილიონი აქცია. მე შემეძლია დავწერო ანდერძი, რომ ჩემს შემდეგ ჩემი აქციები მემკვიდრეობით გადაეცემა აი ამ პიროვნებას, მაგალითად ჩემს დისშვილს, ან ჩემს დისშვილიშვილს, ან ჩემს შვილს. ეს შეგვიძლია წინასწარად განსაზღვროთ, მეგობრებო. შეგვიძლია გავყიდოთ შიდა ბირჟაზე. შიდა ბირჟას თუ გამოაცხადებს კომპანია, შესაძლებელია ეს გავყიდოთ შიდა ბირჟაზე. და მე თუ დავუშვათ 100000 აქციის საყიდლად, მე თუ გადავიხადე სიტყვაზე $2000 რომელიღაც წელს, კომპანია ჩემს აქციებს რომ შეიძლება $2000 კი არა, შეიძლება 10-ჯერ მეტი თანხა გადამიხადოს. ანუ აქაც მოგება მექნება ჩემი აქციების. მიხდი ჩვენს აქციებს, რაც დრო გადის და გადის, უფრო და უფრო მეტი ფასი ედება. მე ხომ გითხარით, გაჩვენეთ წეღან. აი, ხომ გაჩვენეთ, რომ 2015 წლიდან დღემდე მეთქი მოიმატა აქციების რაოდენობა, ხო? რაოდენობა აქციების ფასმა უფრო სწორედ მოიმატა, ხო? მე გითხარით, რომ დღევანდელი დღისთვის 2022 წლისთვის აქციების ღირებულება გასრთილია 20. როდესაც კომპანია ბაზარზე იქნება, 6-ჯერ გაიზრდება აქციების ღირებულება თითოეული აქციის, წარმოგიდგენიათ? და ეს რა კი ფასი იზრდება ჩვენ გაყიდვის ან გასხვისების შემთხვევაში? ჩვენ იმდენჯერ რომ მეც თანხას მივიღეთ, ეს ხო ჩვენი შემოსავალია. თუ მე დიდი რაოდენობით აქციები მაქვს, შემიძლია მაგალითად, თუ მაქვს სიტყვაზე 2 მილიონი აქცია, მე შემიძლია 100000 აქცია გავყიდო ბაზარზე, რომ გავადა $100,000, მე შემიძლია ვაწარმოო ჩემი ბიზნესი, ან ახალი ბინა ვიყიდო, მანქანა ვიყიდო, ჩემ შვილებს თუ შვილიშვილებს დავეხმარო სწავლაში, წინწაწევაში, ბიზნესის კუთხით, განვითარების კუთხით, სწავლების კუთხით. აი, ასეთი მნიშვნელობა აქვს დღევანდელ ჩვენს ამ ცენტად შეძენილ აქციას, მეგობრებო. ერთ აქციას 3 ცენტად შეძენილს ბაზარზე ექნება ძალიან დიდი ფასი და ამერწმუნეთ, თქვენ ვინც ახლა ხარში დაუდეთ კომპანიას, ვინც დაიჯეროთ მისი მომავალი, მიხვდებით, როდესაც კომპანია ბაზარზე იქნება, რამხელა მნიშვნელობის ბიზნესში შეხვედით და რამხელა მნიშვნელობის საქმე წამოიწყეთ თქვენი იმ სააქციო პაკეტების შეძენით. ეს მინდოდა მეთქვა, თუ გაქვთ
ვინდეს კითხვა კიდევ მითხარით ან დამიწერეთ და შევეცდები მე გავცე პასუხი აი ამ კითხვას. შემდეგი კითხვები აღარ მოგობრებო, ისე დაახლოებით საათ ნახევარი გამოვიდა ჩემი პრეზენტაცია. დღეს მე ძალიან მოვინდომე, რომ მაქსიმალურად მეთქვა ყველაფერი ამ კომპანიის შესახებ, იმიტომ რომ რაღაცნაირი სხვანაირი მუხტი გამომყვა მე კონფერენციიდან 25-26 თებერვლის კონფერენციიდან. მინდა რომ თქვენც დაგმუხტოთ აი ასეთი საინტერესო мотивацииц და მინდა რომ ვინც ხართ პარტნიორები კიდევ გააკეთოთ ინვესტიცია, იმიტომ რომ მალეა უკვე ლოდირის პერიოდი ფაქტიურად აღარ არის ჩვენი კომპანიისთვის ბაზარზე გასვლის მხრივ და სანამ ჯერ კიდევ არის შესაძლებლობა ჩავერთოთ ამ კომპანიის მხარდაჭერაში კიდევ ერთხელ, კიდევ ერთხელ გავამსხვილოთ ჩვენი აქციები, კიდევ ერთხელ ცადოთ ახალი ადამიანების მოწევა, რადგან ყველას მიეცეთ, ყველა ქართველს და არა მარტო ქართველს მიეცეთ შანსი, რომ აი ამ გლობალურ პროექტში ნახოს თავისი ადგილი, თავისი ფინანსური მომავალი და თავისი შესაძლებლობები ნახოს აი ამ პროექტში, განვითარდეს, ისწავლოს ახალი სურვილებითა და იდეებით დაიმუხტოს და ზოგადად ყველამ ერთად გავასუფთავოთ ჩვენი ლურჯი პლანეტა, რომელიც წეღან თქვი აღარ არის ლურჯი მეთქი, მაგრამ ვეცადოთ რომ გავხადოთ ისევ ჩვენი პლანეტა ლურჯი და ცხოვრებისთვის საინტერესო და ხელსაყრელი პირობები შევქმნათ ჩვენთვის, ჩვენი მომავლისთვის, ჩვენი შვილებისთვის, შვილიშვილებისთვის, ზოგადად მთელი სამყაროსთვის და მთელი კაცობრიობისთვის. კარგად ბრძანდებოდეთ, მე ამით დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თქვენს ხარდაჭერას ყოველთვის გრძნობ და მეც მინდა რომ მეტი და მეტი გავცე. კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა. კარგად.